მშვიდობის. ვინც არ მელოდა, არც მე მელოდი. მაგრამ გამახსენდა, რომ სხვა საქმე კი არა და სხვა გზა არ არის. ჭიქაზე მიგაყუდებთ, თუ დაბლა არ გადაცურდით და ჭიქაც არ გავამთელე. მოკლედ, გახსოვთ, რომ მე მქონდა შესაკერი ჩექმებიანი კატის მოსასხამი საახალწლოდ. მაგრამ გადაიდო ზეიმი და აღარ იყო საჭირო. ცუდად იყვნენ ბავშვები და რაღაცა. ხო და ხვალი აქვთ ზეიმი. ზეიმი რა, კარნავალი. და ეს მომეცვას დაბანილი ვარ და მცირე შორენ ასე რომ ხალათიან გაწეწილ თმებიანად ამიტანე. ნახე როგორი ვარ. თუმცა კუდი შეკრული, მაგრამ ერთ სიტყვით აი ძალიან მაგრად მეზარებოდა. ყავაც კი დავლიე, მაგრამ მაინც მეზარებოდა. უკაცრავად. ცოტა ხმაურიანი ადგილია ტერიტორიაზე ვარ და ძალიან მართლა მაგრად მეზარებოდა. ყავაც დავლიე მეთქი, აი ენერგიაზე რომ მოველი, სხვათა შორის უფრო მაგარ ენერგიაზე ვიყავ. დილას ბარბარეს დავავალე, რომ საერცხი შევყარე და ვერ მოვასწრო მორჩენა რა და რო გაიხსნება, მეთქი სკოლიდან რომ მოხარ, მეთქი აუცილებლად რა ქვია, გამოიღე თქო რა, იმ საერცხის მანქანიდან რომ მთელი დღე რო ხა შიგნით იქნება, მეთქი არაფერი არ მოუვა, მაგრამ მაინც რატო უნდა იყოს. მოვედი და ისევ შიგნით დამხვდა სარეცხი. საერცხის მანქანას ცოტა ისეთი რაღაცა ვაკუუმივითი იხურება ჩემი საერცხის მანქანის კარი და რო ქაჩავ, თუ კარგად არ გამოწიე, არ გაიღება რა და ამას ეგონა არ გავაფუჭო, არ იღებაო, ესე იგი არ იღებაო რა და დატოვა, რომ ვერ გავაღეო. ხო და მეთქი კაი ჯანდაბად. ანუ ეგევე ჩანს დახურულმა გავფინე სარეცხი, მერე ის, მერე დავამტვერ სასრუტი. სხვათა შორის ეგეთ მტვერსასრუტზე ბევრმა მითხარით, რომ საკარგიაო და გააქვთ. და წინაზე რომ დავაპილასოთ და განახეთ კიდეც, რომ ბალიში ავიღე სასწაული ქარია გარეთ და მინდა რომ ეს მოვასწრო. თორე ისა შეიძლება შუქი ჩაქრეს. ხო და მტვერსასრუტი რო ჩავრთე, წინაზე რო ჩავრთე არ შემიჩნევია წითელია ან თუ ის ვოლტის ნიშანი სადაც აქვს რა 220. და რაღაცა სიძლიერე არ მომეწონა ბოლომდეც რო ვწიო მაინც და მერე მივხვდი რომ დენია მეთქი დაბალი. იმიტომ რომ წინაზე რო ჩავრთე ეს ანთებული არ მახსოვს რომ ეს ანთებული იყო და სავარაუდოდ იმით მანიშნა რომ ეს იყო დაბალი. დავანებე თავი გავთიშე, ხალი ჩაუდრა მოვასუფთავე და შევიტანე მეთქი ხვალ დილაზე ბავშვებს სკოლაში გავუშვებ, მე დავაპილასოს და დავასუფთავებ რა არ ვაწვალე იქნებ მეთქი ეგ იყოს რა ჯერ ხო იცით რაღაცა ნივთს უნდა შეეჩვიო. და იმის ხასიათი გაიგო რა და არ შეიმჩნევია ეს წითელი ანთებული არ შეიმჩნევია და ეხა თუ ვიფიქრე რომ და ისედაც შევხედე დაბალი იყო და ზოგადად Samsung Sky ის უნდა საერცხის მანქანაც მასია ჩემი იყო ის 6 კილოვატი. კაი დენი უნდა რა. ხო და მე მივდექი რაღაცა ესე ვიგანავე და მერე მოვწყდი ხალხო. კისერი მოვწყდა. მერე ზუსტად 15-20 წუთი გარეთვე. ეს არის ჩემი და ისა ქალბატონი, ჩემი დამხმარე ქალბატონი ჯანომეს ჩერი. ხო და ისა ბაშენ ბარბარეს ხო მიდიო რა, ესე ბძინა, არ მეძინა ეხა რა, როგორ უნდა დაიძინო, გარეთ ტელევიზორი ჩართულია, ნუ მაღალ ხმაზე არა, მაგრამ ჩართულია და სამი ბავშვი და ლაშაც რა, ხა ზოგი მიდის, ზოგი მოდის, ჩუმად კი არიან რაღაცა, არც დაწოლი პოზაში არ ყოფილი. მე მიყვარს ხოლმე ფეჩიდან დაბალი სკამია და იგივე ტახტზე მივეყუდები ხოლმე ესე პატარა ბალიში და ძილგვიძილში რო ხარ რა და 1:15-20 წუთი მეყო. ხო და რო გავიგე რომ ლაშა ბარბარეს მურაბა ამოატარინა ლევის. ეგრევე გამომფხიზლდა. ავდექი და მეც მივტვლიპე. ხო, ისა ადრე ხო ვთქვი ისა რა ქვია. აღარ ბლოკავ მეთქი არავის და რა ბევრი გამოხდა და არ დავიბლოკე, მაგრამ დღეს ერთი მივბლოკე, იმიტომ რომ დავიღალე შენი ცინიკური იმით რა, აი ოღონდაც არა, რაღაც პასუხის ნერვი არა მაქვს შენ. ერთხელ გავიგეთ, ორჯერ გავიგეთ, სამჯერ გაგების დონეზე გავიგეთ და წადი რა, შორენას პაპა თქო, მოუშვი. აქა ვარ და ეხლა მიდი და იმას ის გამოცადე იუმორში. ბიჭო, არ შეჭამა გული. ასე რომ შენ შორეში პაპა შენი არ იქნება მარტოდ მოწყენილი. ესე იგი, ქუდი გავაკეთე უკვე სახლშივე ის ბუმბული. ერთი რამდენი ვიყიდე ხახნო, რომ გავლა გამომძეს წამეტე ხა იქ ბაზრობაზე, რა საყიდულობდი. ეს რაღაცა ფოჩი რო ვიყიდე დიდი, ერთი ცალი მოვაძრე და ის გავუკეთე იმას. მოკლედ, ჩემი საზომი ერთეულია მტკაველი, დავადე ხელი და ხუთი მტკაველი უნდა მოვჭრა. და შევკერო უბრალოდ აი ესენი ერთმანეთზე გადავაკერო. შიგნითა პირიდან და მერე რა ქვია იმას. ამოვაბრუნო და გავაუთო. და შავი იქნება გარედან, წითელი იქნება შიგნიდან, იმიტომ რომ შავი ტანსაცმელი უნდა ეცვას და ამ ფონზე მინდა რომ ეცვას შავი. ხა ამ ფონზე რომ შავი ეცვას, უჩაშავებული იქნება და გარედან წითელი მოხეული ბანძი იქნება. ესე. ქუდი გავაკეთეთ. ის ბუმბული გავუკეთეთ, ჩექმებზე ვუკეთებ. აი ამას, შნორაკ შევკერავ ახლა ამით. წითელი შევცვლი და შავებს მოვიდა წითელს გავუკეთებ და გახსოვთ რომ ჩექმებიან კატას ხაჯალი აქვს თუ ხო რა ეგ აქვს და ვაიმე ნამდვილად არა მაქვს არც თავი და არც ის რომ ეხა რაღაცა ხაჯალი ვაკეთე, თუმცა ერთი დღე ეყოფოდა მაგის გაკეთება და რა შემიძლია ხო და უცბად მომიარა აზრად რომ იყოს ქართველი ჩექმებიანი კატა და იოანეს ცეკვის ხანჯალს ვუკეთებ. ეხა ის ხმალიც აქვს იოანეს, მაგრამ მძიმეა და დიდია, იმას ვერ დაიჭერს ფიზიკურად და სულ დაბლა უნდა დაათრევდეს და თვითონ ცეკვის ქამარს გავუკეთებ. ეს ტყავის ისინი რომ კიდია თან, ამის შიგნიდან და ეს ზემოდან იქნება. და ხანჯალი იქნება. აი ქართულ ჩუხებზე რო გვაქვს რა. ხო, ოღონდ გაფრთხილებულია რა თქმა უნდა, რომ ის არ უნდა ამოიღოს. 1 2 იმიტომ რომ ცივი იარაღია. 3 და 4. ეხა ისეთი ქარია, რომ მე თვითონ მიყვის, რომ არ ქრება შუქი. ეს ესე ხო იხევა. კი, თავისუფლად. წესით კი. აბა ვნახოთ. და ვიქო. მე რა უცნაური ხარ? გამაცია. უი დედა. იმედია სწორედ გაიხადა, ოგი არ არის. აბა დავატონოთ. ეს არ გჭირდება იდეაში, მაგრამ იქით ამ ხარე ხო გვაინტერესებს სწორედ მოვხიეთ თუ არა. შვენიერია. ეს ნაგავია. ეს ნაგავი, ეს სად გავხიეთ? ეს ვიყიდე თითო მეტრი. ეხა მაგნოლიაში რო იყავით, ნათიას დამრიგებას შეეუბნეოდი. ნათია არ გინდა მეთქი რო აქ არ გინდა თქვა. კარნავალი არ გინდა რო არ გინდოდეთ მეთქი. რასა გოგო, ბავშვებიო სექტემბრიტისაო. დეკემბრიდან კარნავალზე მელაპარაკებია. აი ამით გავჭრი და ამით შევკერა, გავაკეთებ შნორაკი. მე მგონი ეყოფა ეს, კი, ორ ცალს მოვჭრი და ეყოფა. მერე ესეც ნაგავი. ნუ ზოგადად ესეც ნაგავია მერე. ეხლა აი ამ მდგომარეობაში უკანა მხრიდან შევკერა, მერე პატარა ადგილს. შავის ნაგავი კია, მაგრამ თასმა უნდა გავუკეთო, რითიც ამას გავაკეთე. ხო და ბულაპი დავუმაგრებ ამაზე, რომ არ ესე არ ისრიალოს და კარგად ედგას რა ეს. ხო, ეგეც მინდა. ესე. ესე. ამას უნდა დაახლოებით 5 წუთი საქმეა და უბრალოდ გეზარება ადამიანს რა და. სხვადასხვა ისეთ ენერგიაზე გავიღვიძე და რადგან ხვალე არ მუშაობ და კისერი არ წამწყდება, მიუხედავად იმისა, რომ მივდივარ სკოლაში დილით. ის არის. შეიძლება ის ჩემი შავი გოგო ხო რამდენი ხანია დავიწყე. ნახატი. ხო, ერთი შეკვეთა ხო მაქვს და ეგეც ვერ მივედი ბოლომდე. ეგ კი არა, ერთი სარუჩკაც დასახატი მაქვს და შეიძლება ერთი შეკვეთა კიდე მომცენ, მაგ ნახატის. და ესენი ხომ უნდა მოვრჩიო თუ რაღაცა ავიღო შეკვეთა რა, ესე როგორ ავიღო? ჯერ ისიც არ მოვჩენილო. ხო და იქნებ მეთქი ამაღამ რამე ფილმი ჩავთა. ანუ კარგად გავიღვიძე რა უკვე გეგონება მთელი ღამე გეძირაო ეგეთ სიტუაციაში. რამე ფილმი ჩავთა და ეს ჩემი ქალბატონი რამე ფილმი ჩავთა და კაი გოგო გავაკეთო. ექვებისა რა იქ. ქვე კიდე რა. იქა. აჰა. მე რო კაბა შევკერე ხო გახსოვთ, აი ეს დამრჩა ნაჭერი და რა ვიცი, რა თმინდა არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ეს პრინტი ძალიან მიყვარს, ხო იცით სამხედრო და არ ვაგდებ. და ამ ატრიბუტებთან მაქვს. სხვა შორის იოანეს ის მაქვს ეხლა შესაკერი. დაეწვა სტიქარი. დაეწვა და ეგ მაქვს შესაკერი. და დამუპატარავდა კიდეც სტიქაროსანი რო არა, სტიქაროსანი რო გახდა სხვა გქონდა შეკერი. ეგ შევუკრე მე მგონი 1-3 წელია აქ. მოკლედ, მოდი ეს ცოტა გავწიოთ და მარე რადგან კევას ვიწყებ და აღარ მინდა მერე რომ ის ქნა რა ქვია. მივჭრა მოვჭრა და რაღაცები ვაკეთო, ბარე მოვჭრი და ერთიანად გამორთო. ამასაც ესე გადავჭრე, ხო შეიძლება. როგორ არ შეიძლება? ესე იგი, ეს მინდა რისთვის? შესაკურველად. მაგრამ მე მგონი შესაკურველად წითელი იქნება კაი. შევტანსაცმელი. რა სიტყვით? უფრო გამოჩნდება, მაინც ბაუჟვია რა. უაჩავაშავებ. ამიტომ მოვჭრათ სამი ცალი. მე ამებლანდა. ორი შნორაკი და ერთი ეს. ერთი ეს. ერთი. ორი ეს. ორი. სამიც ეს. მოჭრილი. ესე იგი, შავი ნაგავი ყოფილა რა. ეხლა გავთიშავ მე, იმიტომ რომ ეს უნდა ცუდი ხმა ჰქონდა ხო წეღან და გავთიშავ მე შევკერავ დაახლოებით 10 წუთში არც კი. თან ამის ჩავთა ვუყურებ და დაგიბრუნდებით ისე. დაგიბრუნდით უკვე მორჩენილი ბოლო დეტალით. აქ და აქ უნდა დავუმაგრო სამაგრი. ძალიან წამებში. მოკლედ შევკერეთ. ამას ეხა ავიტან და ორთქლით გავაუთუებ და დატკიცინდება. მოკლედ ეს არის ქვემოთა და ეს არის ზემოთა. ამებზე უნდა გავაკეთო ეხა ესენი. ესეც მზად მაქვს, ნახეთ, ფეხსაცმელებისთვის შნორაკები მზად არის. შავი იმით აქვს გაკეთებული, ოღონდაც არაა. ესე იგი, ეს არის ქვემოთა, ეს არის ზემოთა. ესე უნდა გავაკეთო. ისე პრინციპში ჯერაც ჩავრთე კამერა, იმიტომ რომ ხა ისევ რახარუხის ხმა იქნება, ეს უნდა გავატარო მთლიან სიგრძეზე. კარგად ადგეს. თუ რო გავუთოდებო, კარგად ადგეს. თუ გავატარო. მოდი სადაც ამბერი გავატარებ ეს და მოვალ. მორჩით. ბოლო დეტალი, ვაი, ნენა მოიცა. მოვაძროთ. ეს რო აქ იყოს და ხვალ ავალაგო არა? კაი ხო ავალაგებ. ზოგადად მეზარება ხოლმე იმ წუთას ავალაგებ და მერე მრჩება. ესე იგი, წავალ ახლა ფეხსაცმელებსაც გავუყრი, ჯერ გავაუთო და ისე. მოკეთ აი ესეთი პრინციპით იქნება რა. ამ სიგრძე ეს ბავშვი, რაღაცა შემეშალა ხალხმა, ამ სიგრძე არ არის. ნამდვილად სწორად გავაკეთე. ესა მემაკარგა ხალხო. ესე რომ გეფიცები შემეშალა. ამ სიგრძე ბავშვი არ არის, ხარ ხო ეს ჩემი ტოლი. სად არის აბა? აიმე, წავიდე მაღლა ბავშვსა მოვაზომო ეს და მე მგონი აი გადასაჭრელი უნდა გამიხდეს. სიგრძეზე მომჭერი მგონი. მოკლედ, წავიდე ზანა ბავშვი, ეხლა შემოვიდა ნინო, მოდიო გაკოცო და წავედიო და დავიძინო და წავიდე ბავშვს სანამ დაუძირე მივაზომო, მე მგონი აი მის გავაკეთე რა ქვია, კალათბურთელის. კალათბურთელის ის გავაკეთე. აიმე, წამოდი შნორაკები წამო და წავიდეთ აბა ნახოთ ბავშვს რა გავუკეთე. ეს იყოს. სავარაუდოდ ჩამოსვლა მომიწევს. ამიტომ იყოს. რა გავაკეთე ხახ? ხა მიხარია ბავშვი მეტი. ეი, გაქრი. ნახეთ როგორი ქარია. ვიკო შუქი არ ქრება და იცი ქარ რა უჩქარეს. ნინო, ადექება შემოგაზომო ერთი, სად არის ასანთები? ერთი სათამაშო კარგი. ეს მე მგონი სიგრძე სიგანე შემეშალა და სასაჭრელი არის ძირში, მოდი აბა. ბავშვი ნახე ორი მტკაველია და 3 მეტრა გავაკეთე, ხა ფარდაგი არის. აი მე რა მოხდა? ესე დაიჭირე. ეს დაიჭირე, ხო დიდი ხა და განახოთ რა მაგარი რამე შეუკერე ბავშვს. ის არის. რა ქვია იმ ვამპირს? დრაკულა. გახედე რა გავაკეთე ხარ ხა. დრაკულას მოსასხამი აქვს ბავშვსა. და ბავშვი შექმნილი კატა იყო ოდესაც. ადექი. ადექი. მოკლედ აი ამას დაგიმაგრებ, ჯერ ეს უნდა შევკრავ. ესე. მოკლედ ამას შევკრავ. ამას ესე დაუმაგრებ, რომ ეს არ გადავარდეს, აი ესე შავ ტანსაცმელზე და აბა ხელი ვიაწიე. ჩამოწიე. ამას ესე იმას ვიზავ ხა ლამაზად. ზუსტად აი ამ ადგილას. აი ეს პატარა სავით გავუკეთებ და აი მე სიგრძე ნახეთ ხალხო. ბავშვი შექმნია კატას ვაპირებდი და რა შეუკე. ორ წამს შექმნები რაღაცა შეიძლება. აი ქამდე უნდა გავაკეთო. ერთი წამი. ცოტა უფრო პატარა. ორ ნახევარი უნდა მოვჭრა. ო. აიმე. დაწე. წავედი. დაწექი? სად აგდიხარ ქალი? საწოლი აი შეეშა დაბლად. ჰა, აბა შუქი. აა, ეგ მე მივატრიალე? ჰა. აბა ჩააგრე. ხელი გაუშვი მთვარეს. არა, სადაა? მანდე, სად არის მთვარე? მოკლედ წავედი მე. დაწექი. ჰაუ. აი რო ჩქარობ, ეგ იმისი ბრალია. აი რო ჩქარობ, ეგ იმისი ბრალია. მოდი, არა რა, ნორმალურად გააკეთე. გაშალე და ჯერ ნახე სად ჭრი და სად კერ. ოხ, როგორ მეჯავრება ხოლმე ეს მომენტი რა, რომ რაღაცას რო გააკეთებ და всё გგონია და რაღაც საოცრება რო ქენი. გახსოვს მაი ერთხელ აი ეს მომიტანა რა ქვია. რაღაცა მომიტანა. გადასაფარებლები და სიგანეზე უნდა შევეკერე, სიგზეზე შევეკერე. არა, გამოსწორებადი იყო ღმერთმადლობა. მაგრამ მაინც. აი მე ეხლა რა სიტუაციაა? ამას ესე ფხიც ვერ ვუზავ. ეს გაწვიეს არ გადავჭრა ხალხო ახლა ამ სიკეთის დროს. ეს უნდა ესე დავდო და გადავჭრა, მინა გადავჭრა. და რანაირად მოვახერხებ ხოლმე აი ესეთ სულელობას, ჰა? ერთი, ორი, აჰა. ხო იყო ესე, ეხლა არა თქვათ არაო, აი იქ იყო. არ ვიცი, აი ესე უნდა გადავჭრა. თვალი ზომა მაქვს თუ იმის ზომა არეული, არ ვიცი. მორჩა. აჰა, დამთავრდა. ეხლა მე მგონი, აჰა, მშვენივრად გადამიჭრა. მეტე ეხლა მაინც აღარ დარწმუნებული, რომ კარგად გადავჭერი. მე მგონი რაღაცა ლომად მოვაჭერი. მე მგონი ეხლა მიზაკერებელი ვარ. 1 2 არა. მოკლედ. ავიდეს ეხლა და სანამ ბავშვს გაუძინია მივასომოთ. აიმე. როგორ არ მიყვარს ხოლმე ესეთი მომენტები, ნეტა იცოდეთ თქვენ. რანაირად არის ეს ახლა თუ. აუ, ადრე ხო გითხარით ბილეთების მართვის მოწმობის ბილეთების სწავლა დავიწყე, მეთქი მოგატყუებთ, მაგრამ ეს რა აპლიკაცია გადმოვიწერე და სამსახურში რომ მივდივარ ხოლმე და მარშრუტკაში მაქვს დრო და რაღაცა ესე პატარ-პატარა მონაკვეთებში ვაკეთებ რა. ხო და წეღან 20 ცალი პასუხი მქონდა შეცდომის გარეშე და მერე ზედიზედ 4 ჯერ შევეშალ და ხო და ეს ძნელი არა ყოფილა რა. კაი, თეორიას ჩავაბარებ სიტყვაზე. ჯერას ჩავაბარებ, მაგრამ სიტყვაზე. მერე სად მივდივარ? მერე პრაქტიკაზე. პრაქტიკული გამოცდის ისინიც ხვდება ხოლმე იმაზე რა, რა ქვია, TikTok-ზე. ხო და რა სიძახით ხარ? პედლები ისა რა ქვია, გაზი და ტორმოზი რომელია თუ ვიცოდე მე მოვკვდე. ნუ ალბათ როგორც თეორია არ მაინტერესებდა და რაღაცეები გავიაზრე, ისე იქნება პრაქტიკაც, მაგრამ ნახოთ. მოვჭით. ეხა მართლა მორჩა. აღარც გავასინჯე. ეხა მართლა დამთავრდა. აუ, ეჭვი კარგად იქნება რა. უბრალოდ წეღან არ დავაკვირდი და კიდე კაი დაჭერი იყო იმის შესაძლებლობა, რომ მოვაჭერი და მისაკერებელი არ დამიხდა. ეს მაკრატელს აკვდებ ხოლმე საკერავ მანქანაში თვითონ, იმიტომ რომ ეს მაკრატელი სხვა რაღაცაზე არ იხმარება და არ შეიძლება რომ იხმარო, რადგან საკმარისი ამ მაკრატლით გაჭრა ფურცელი იქნება გადასაგდელი. იმიტომ რომ ფურცელი ანადგურებს მატერიის ნაჭრის მაკრატელს. მოდი ეხლა ჩემ თავს ბოლომდეც ვერ ვენდობი და ამას 1 საათით შევინახავ. ხვალამდე შევინახავ და ხვალ აბანოს სამი თავანთებ. აქ დავდებ საკერავ მანქანასთან. აი მე აი ბავშვის ზომა არის ეს. აი იქ პატარა ვიდიჩკები გავუკეთე მხრებზე. რომ ძალიან არ ჩამოეწიროს. არა, ეს უკვე კარგად ეგ. მოკლედ, წავედით. დანარჩენს დილაზე რო გავუშვებ, რა ქვია, სკოლაში. ეხლა გავაუთოებ. უბრალოდ დილაზე სკოლაში რო გავუშვებ, მინდა ყავა თქვენთან ერთად დავლინო. ეხლა გავაუთოებ ამას. გავამზადებ და ხანჯელს რაღაცებს ხვალ ავიღებ. წავიდით აბა გავასინჯოთ სანამ ბავშვს დაუძინია. ნინო გძინა? ჰა? ოხოხო, როგორ დამძიმებულ. მოდი აბა. ერთიც გაგასინჯო. ეს ძალიან რატომ მიადგით კედელს? ჩაგეძინა არა ხვლიკი. ო! ნელა ფეხი არ აგერიოს, ის რატოა ღია უჯრა. მიდი დაკეტე. დაკეტე, მიდი და მოდი. მიდი, მოვდივარ. ხორება. ახლა ესე გავუკეთე. აბა, რექის სარკესთან. თმა როგორ უნდა გაგიკეთო? აი ესე ხო, ადამიანი ვითა აქ ყავს. თმა როგორ გაგიკეთო? როგორ აქვს შექმნილი კატას? შექმნებიან კატას თმა არ აქვს. კაი კაცო, რას მელაპარაკე? ამას დავამუყამებ თქვა. აი ესენი კარგად აგზეთ მხრებზე. გასწორდით მხრებში, მიტრიალდი იქით. აბა ესე ქენი ამოძრავე ხელი. ამას კი დავამაგრებ. აი ესე და აი აქ დავამაგრებ. მან გქონდეს ეგ. აწიება ხელი. ხო, კაია, ხო? ხო. თმა როგორ გაგიკეთო? აი ეს ჩაგიწნა, მაგრამ არა. ქუდი რომ უნდა დაგეფოს, ორ კიკინას გაგიკეთებ აქეთ და აქეთ. აი იქ ჩაწნულს. ოღონდ მაგას ყველაფერს სკოლაში ვიზავ, გაიხადე ხა გავაუთოვო. და აბა აღარ შეგაწუხებ, შეგიძლია ეს ჩემია? ძინო. არა, ჩემი აქ არის. რა გავაუთოვებ, აღარ შეგაწუხებ, წავედი. აბა ჰე, ძილინებისა, კარგად.